UFC bout in the featherweight division. So ladies and gentlemen, please welcome your fighter in the blue corner. This fighter is 23 years old. He weighed in at 65.3 kilograms. He stands 177 centimeters tall and has an unbeaten record of 4 wins with no losses. Representing Takate team from Kyrgyzstan, please welcome Kalilov. And now welcome his opponent in the red corner. This fighter is 29 years old. He weighed in at 65.8 kilograms. He stands 183 centimeters tall and has a professional record of 6 wins with 2 losses. Representing Batumi Fight Academy, from Batumi, Georgia, Hvicha Koridze! And your referee for this bout, Vusal Bayramov. მოგეხსენებათ რომ ყველა ბრძოლა აქამდე იყო 3 რაუნდიანი და 5 წუთიანი, ეს ბრძოლა იქნება 5 რაუნდიანი და თითოეულ რაუნდში გაგრძელდება 5 წუთს. საჩემპიონო ბრძოლა რა თქმა უნდა 5 ოქტაგონის კარი ჩაკეტილია და როგორც აღნიშნეთ ყველაფერი მზად არის ამ უდიდესი შოუს კულმინაციისთვის. წარმატებას უსურვებთ ხვიჩა ქორიძეს და გამარჯვებას. ეს კამარი უნდა დარჩეს როგორც აღნიშნეთ რა თქმა უნდა ბათუმში. დაიწყო ძალიან ძლიერი მებრძოლია შერმურატ კალილოვი. თამამად შეიძლება ამის თქმა. ხვიჩამ აგრესიულად დაიწყო ხვიჩამ. მას უყვარს შემტევი სტილი. ყოველთვის პირველ ნომრად მუშაობს ხვიჩა ქორიძე. დარწმუნებული ვარ ის მიიყვანს აუცილებლად. მისი გეგმა იქნება ალბათ კეიჯთან მუშაობა მიიყვანს კეიჯთან. კალილოვს მიიყვანს. კალილოვი ჯერჯერობით იღიმის. სასაცილოდ აღარ იქნება ალბათ ცოტა ხანში საქმე. დარწმუნებული ვარ ცოტა ხანში აღარ გაიღიმებს. კალილოვი არის მებრძოლი, რომელსაც 4-4 ბრძოლა აქვს მოგებული, ორჯერ მეტოქი დაახრჩო, ერთხელ ნოკაუტში გაუშვა და ერთხელ საჯების გადაწყვეტილებით მოიგო. ქორიძე კი ზედიზედ 3 ბრძოლის გამარჯვებულია, ბოლო 3 ბრძოლის და ის ითხოვდა კამარზე ბრძოლას და მიიღო და ახლა უნდა დატოვოს ეს კამარი, როგორც აღნიშნეთ. მიყავს ხვიჩას 1 წუთია, კალილოვს არაფერი არ გაუკეთებია. მხოლოდ ხვიჩა ახორციელებს დარტყმებს. საჩემპიონო ბრძოლა, ორივე სპორტსმენი ამას ყველაფერს იაზრებს, მე ვფიქრობ და აი აქედანვე უკვე ძალის გადანაწილება მიდის, რომ 25 არ არის გამოიცხული 25 წუთი მოუწიოთ მათ ჭხუბი. ჩვენ წაყვანა და მათ ჭხუბი. ჭხუბი უფრო რთულია. და პირველ რაუნდში, მეორე რაუნდში არ ჩადებენ ისინი, თავიანთ მაქსიმუმს დარწმუნებული ვარ. აი მესამე რაუნდიდან უკვე ველოდი. კარგი იყო ქორიძე. ხვიჩა. არის არ გათმუშაობს. ოღონდ არ არის გარისკვა საჭირო ძალიან. ხვიჩა ძალიან კარგად გრძნობს ოქტაგონს, ძალიან კარგად გრძნობს დისტანციას. დარწმუნებული ვარ, ყველა რაუნდს მოუგებს, აი დარწმუნებული ვარ ამაში. კალილოვი გააქტიურდა, დარტყმა იყო აქ მუცელში. აი მიაწვება. კარგი დარტყმა იყო, მეტად ჩვენია გაკურა ჭუბი. შევა ხვიჩა. შევა გაუცილებლად. ქორიძეს არაფერი. ქორიძე ჭიდაობაში საქართველოში ერთ-ერთი საუკეთესო გრეპლერია. არ არის აუცილებელი მიყავს ხვიჩას სიჩქარე მიყავს თავის მხარეს ორთა ბრძოლა. შერმურატ კალილოვი არის მებრძოლი, რომელსაც ალბათ ამზადებს თავის მხრივაც ოქტაგონის ორგანიზაცია იმისთვის, რომ UFC-სკენ მერე გაქაჩოს და ამისთვის ჯერ არის ხვიჩას მხრიდან კარგი ჭუბი. როგორი კარგი დარტყმები? კარგია, ეს ყველაფერი ერთი კარგი მორტყმა, საჭირო უბრალოდ არ წავიდა მაინც ეს დარტყმა. ფეხიც კარგი იყო. დაბლოკა ქორიძემ ეს დარტყმა. ეს ცელობა აქტიურობს ყირგიზიც. საკმაოდ საინტერესო ბრძოლას ვადევნებთ თვალყურს. ძალიან მაღალი დონის
პროფესიონალები არიან ორივენი. არ ჩქარობენ, აი არაფერს არ ჩქარობენ საერთოდ და გადაიყვანა ქალილოვმა. თუმცა აქ ხვიჩა არ დაწმუნებული ვარ, არ დააცვის. და ნახოთ აქ რა არ გაეშვა სამწუხაროდ. ძალიან კარგი მომენტი იყო ხვიჩა. სუპერ ბრძოლა მიდის ქავრისთვის. ძალიან მაგარი შეხვედრა გვაქვს, როგორც ხედავთ, ძალიან კარგი ეპიზოდი ჰქონდა. კორიძეს უნდა დაეჭირა ბოლომდე. რაც ვერ მოახერხა, მაგრამ არ აუშავს. საკმაოდ დაძაბული ბრძოლა იქნება, დარწმუნებული ვარ. პირველ რაუნდში ხვიჩა უპირატესობას ფლობდა. კი, ფლობდა, შესაძლებელი 5 რაუნდიც ვიხილოთ, როგორც ვადევნებთ თვალყურს. შესაძლებელია ნამდვილად. აი, კორიძის დარტყმა. კიდე გადაიყვანა პარტერში, მაგრამ აი ახლა ნახოთ, ხვიჩა აქ ძალიან ძლიერია. როგორც აღვნიშნეთ. ცოტა დრო რჩება 37 წამი. უნდა ადგეს ხვიჩა, აუცილებლად უნდა ადგეს. აუცილებლად უნდა ადგეს. არც ადგომას აწვის, არც მუშაობს. როგორი დარტყმა! კალილოვმა მოიგო კამარი. შერმურატ კალილოვმა მეხუთე გამარჯვება. ეს რა მოხდა? კორიძეს ფეხი დაუწდა და იმ მომენტში მოახერხა. ეს რა მოხდა, მეგობრებო, რა მოხდა? გამარჯვების მოპოვება. ძალიან სამწუხარო მომენტი. სამწუხარო მომენტი გამოიყენა. მოიპოვა გამარჯვება. მე მგონი რომ აი ესეთი უიღბლობიდან გამომდინარე ხვიჩას შეუძლია რევანშის მოთხოვნაც. ყველაფერი თავის სასარგებლოდ მიყავდა. სამწუხაროდ ეს არის MMA. ერთი შეცდომა და არავინ არ გაპატიებს. შერმურატ კალილოვი ხდება ბრძოლის გამარჯვებული. მეხუთე გამარჯვება შერმურატისთვის. და როგორც ჩვენ აღნიშნე, ორი ორგანიზაციის, ოქტაგონის და GMC-ის ჩემპიონია შერმურატ კალილოვი. ძალიან სამწუხაროა, რომ დღევანდელი დღის კულმინაცია მიშა ესეთი გამოდგა. მაგრამ რას ვიზამ ხდება ასეთი რაღაცები, იმედია რომ სამომავლოდ მსგავსი რამ აღარ მოხდება და კამარი დარჩება აქ. კალილოვს მოუწევს აქ ჩამოსვლა კამარის დარჩენა. რა თქმა უნდა მოუწევს. ჩვენ გვყავს 66 კილოში საკმაოდ საინტერესო მებრძოლები და დარწმუნებული ვარ, მას იოლი გასეირნება არ მოუწევს. ის უკვე GMC-ის მოქმედი ჩემპიონი გახდა. და მოუწევს კამრის დაცვა. ეს სპორტია, მიულოცოთ კალილოვს გამარჯვება. უნდა მიულოცოთ. სამწუხაროდ მისმა სურპრიზებმა გაამართლა, მაგრამ სურპრიზსაც ვერ დავარქმევ. იყო მომენტი და ეს მომენტი გამოიყენა. Ladies and gentlemen, can I ask the MMA Federation President Georgi Kabanovsvili and the founder of Batumi Fight Academy, Lasha Barimidze, to please award the belt to the winner. Lasha Barimidze გადასცემს კამარს და გიორგი კაბულაშვილი კი ბატონო. როგორი მძიმეა ამ ორი ადამიანისთვის ამ კამრის გადაცემა, მე წარმომიდგენია, მაგრამ But ladies and gentlemen, after 4 minutes 45 seconds of the very first round, we have a winner by the way of knockout in the blue corner, Shermurat Kalilov. მოიგო კამარი GMC-ის უმაგრესი კამარი და წაიღებს თავის სამშობლოში. მაგრამ ეს ყველაფერი კიდევ და კიდევ ერთ რამეზე მეწყვილებს, რომ ეს ორგანიზაცია უკვე ინდონეზია, რო აქ მხოლოდ ქართველი მებრძოლები არ ხდებიან ჩემპიონები.